CSGO.com ერთ-ერთი უძლიერესი საიტი თამაშების დიდი რეჟიმით. ესპორტის ფსონები, მარტივი გატანა და საჩუქრე შეუერთდი და შეამოწმე შენი ეხვალი. მოგესალმებით ჩემო ერთგულო მაყურებლებო, დღეს მე წარმოგვიდგენ CSGO-ს G2G-სთან ერთად. Hello, Sestava. იგი ყიდე გიო? ხო, მოწე. არა. Гони шорт ერთი. Гони. Шорти? Ало, горе. А мы Дани пиндоде ხა. Арма чаде. Шенгია. Арма чаде. რაიქნება შესмахლობლა და მეც ვიყო. ნახე, ნახე, ვიგებთ და ამღებთ. მე როგორ არის კიო? აუ, იმენა შემეშარვა ხო. რა უნდა ვიყო კიო, რას ხი? შესмахლობლა და ამოსული. ხევი ხო არ მახსოვს მერც მე. შენ მოკალი ძერა? გამოუშ, გამოუშ. აჰა, მიმიშვი. სხვა რაღაო ფლაი. დები, კილექი. ოქში რო შემოდიხარ ძმა, ხო უნდა იკითხვა? არ გიხრა რა. ვიცი ჩემი რა. ეტყობა ჩემი სიმღერა გაიგო და მოგიდა. რაიქნება შენს მოხმობა გაჩერდი თუ ჯი გეხვეწები ბიჭო ხო იცი ბავშვი ბავშვი მღეროდი პროფესიონალურად ეს ხოლისალში დაიწვით. დაიწვით და დაიხოვეთ. შემოდიან, ბიჭები? არა, იბოსნა, ხედათ იყავ. არა, ვერთო უკვე დამაბნიე. ეს ნიუკაპული. ანდარი, რა ვიგრევ? იბოსტებო. მოკალა. მე თვითონ გააგორაო და ზევიდან დააჭდაო და აჰა კალაშნიკოვი და მე ამას. აი ბერშე. ამბუსტეკი ჩილოი ფაი. ძინა ბუსტეკ დავაჯდე მართლა. აა ეხა ისია პროი ბუსტები. არა ვინიეთ. ჩემს გარდა არ არის. შემოვიდა, შემოვიდა, შემოვიდა. არ მოგდა, გიო. დავიმალე. სოკო, გავხეთი, გავხურდი რა, წინახელში. წინახელში გავხურდი. საღოლეიშე, საღოლეიშე. ეიმი რო დამეხვა წავად, ხო? ეიმი რა არის? უნდა გამეღადავ აი რა. დაკტროლე, მაგრამ უნდა მეთქვა რა. აუ, ბიჭო, რატო ხარ ეგეთი დაუნდობელი? მე შენის როლე? დაკროლე. აა, ბოტიში ტაიპერი გამივარ. ეგეც ნაის ფრაზა არის, ბოტიში. ო, არა? თარო, ანუ თან ბოტიში სუხდი, თან ხვდები. თან იქიდან თან აქ. თან იქიდანაც შევი და აქედანაც რო იქიდან შეუდგები და იბუსტებიან ეს არასტორები.
იბუსტებია? არა, გადაიჭიქას. ფიქრია შულები არიან, ანუ? ხსნა! აიღო სნაიპერი ან კალაშნიკოვე. კენიაკიო. ემოვიდა? აი, ქემოდან, ქემოდან, ქემო. დედამ 60. არ ვაპატიებ რა. როგორ მოკდა? თუჯი როგორ დააგდეს ეგრე მე. აა. ინაშვილი. აა. ირმაშვილი. აა, ირია. ირმაშვილი არა, ინაშვილი. ირმაშვილი. ირინაშვილი. ეხა ავეპეთი აქ როგორ უნდა ვითამაშო, ბატონო, არ ვიცი. ერთი აქ არის შორტი. დავიჭე ბიჭო. იგუსტებიან გიო. არა მგონია, იმიტომ რომ მოსახტენი მოხდა. გიო, ბეძალოვეშ. არა შორტიდან. ლოვეშ, ვაფშე, სორი. აი ასზე ხარ. გამოგწეს და გამოგწეს. კარები გავაღო? მეტი მეტი ეს დააჭირე. ეს თუ წავიგეთ ამის მენია, ამის მერე გვაქვს ეკო. არა! ეს უნდა მომეკდეს კლაუდი, მე რა ვიპეს იღებდი და იმას. ეი, აი, აი, ჩემი გეგმები როგორ იცი შენ, ბიჭო? ეკო, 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 ეკო. არა, ეხლა გიო. გავურაშოთ. უყურე გიო. დამაგვიდი ეხლა. ხო, დამაგვიდი, გეხოცები. თუ ერთ კაცს ვერ ვუკავდი ეხლა. შეგეძლია თავის ფრად გამგიკო. არა, ვერთ. მოკუ. ო, გამიპლე. ისავი? ბომბი გაკ? ო, ვაი. არ ეთამაშო, არ ეთამაშო. შემოდის ბიჭო? არ ვიცი. შეისროლა? აუ მომკლა. შორტიდან არის ავეპეთი. დაემალე იმენა დაიკიდე. არა. აი, ვის ესრე, ბიჭი ხუჩი ეხლა, ბატონო ხუჩი. აა, last round-ი ყოფილა და მე იყო გავაკეთე. აუ, ჩემი, არა და მე არ გიტყავი სპეციალურად, ნუ ისე ვიყავ. აუ. იმიტომ ვიყიდე მე. ნავთილი, ნავთილი teammate. ეგრე იყიდო. არა. ა, ხო მინდა, ა. აჰა, ეს. აუ. ძალიან გაფასებ რა, იოფშა, ის შესანიშნა ბატა. გავარდეთ იგი. ხო, მაშინ გაშოთ. მოდი, მოდი, მოდი შევროშთ. არის რატკი? კომპიერი და გაიქეცი. ამან ის რა იქნება ხო? თო? არ იცი. იცი რა ხარ. ო. აუ,
la la, le pogadu, de duaj. Ton topalin. Sheni sakheli. Digli mo mera. Sheni digli vaghiare, kho? Ko ara. Eh, vombe digli. La la, chamxneli kavari mena chen. O, vay digli mo gamartla, kho ara. Ура марто, ну. Марто, ну цком бы там, да. Бежёнок где-то там. Опа, я слово HP-я гио. Асао. Хмут ставакели, вай. Ага, окей. Гасагебла я колапе. Ха экора, экора там вичере, ра. Окей, окей, ра. Согузлия пиви кидот та флеши. А. Флеши вигидо, со пиви. Всё. Ужинио. Рагац кикнем. Монкей, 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 монкей. Таво бьё. Аваге. Макари ботке. Атели, сантели, рау. Ратио. Оу, ერთი კლიმონ კითხო, როგორ მომკლა, ბიჭო? შენ ხომ ისროლ? Ара. Ау, ада. Ой, მერა ჰედშოტი გაგარტყი, ცუნცუ, ლეი შე. Ути сукнита. Дакари. Там Винчестерия, бича. Шелицмити. 7-3 არის იცოდ. Винчестерия. ა ვიცოდე ბიჭო, უნამს აიქროიდგებოდა ვიცოდი. იმიტომ რომ ვინჩესტერი გრაშა მე. როგორ გამერაშა მაინც მოკლავდა გიო. მე? კაი, აბა დავაი. ჰმმ. უაუ, უკვე ახლა ჩვენ გავფსიხდეთ და ჰმმ. Come on, let's go. არ ვინჩესტერია ქერც. გიო. და უფრთხილდი რა. აი ფოთ. აი წვა? ჰმმ. კაი მოიცა. გამოყევ, გამოყევ მე. ოპა, ნაის გრენეიდი ვისროლე. თავში დამეცა, ბიჭო. დაში გინდა? დაში ხვალ? აჰა. Просто гайхеде. Табла არიან წყალში. Ორი ხუთა შემოვალ მე გიო. აუ ეგრე. ხო. მალე სანავს მოგიკავა. ჩემო. აუ აკადგა ბიჭო რა წყალში არის მან გიო. აუ კაი, დედასピცა არის რა საშინელება. იქ როის როგორ ვერ დავინახე იქ ბიჭო. ირა კიდე ეკო. კაროჩე და შევდი ვარ თეთრი. შორტიდან. ის როგორ ვერ დავინახე ბიჭო. ეგრე შევდი ვარ კარფს ამდე. ой чуча вот я уйду тут бичо азри то хедшот вот о ой кривим колосты мичстери марцхли гоф хойци Оо 24 როგორ დავაკეთე Winchester-ი თუნა მოსავიყო რა შორი იყო იო სიო სიო და ამათა ძამართულად მოხს და აგრად იცავენ რა ამბუსტეი ძამ А, и кем бусы там, гио. Кай. Ори хели гминда су рагац.
წამო, წამო. და ადექი. იქიდან შემოვალ. Чем? Сразу же хлеб. Сау? Как лезет? Так ахта, пичо. Аааа, маград моуи. Закрыл, а? Шевы паре типа все. Фуф. Ай, болохили. Болохили, болохили. Арвичка, ну таранай, радгио. Ари. Ара. Смоук я рамак. Ара, то, на трущанк смачи. Иди гио, ра. Иди цима. Вообще-то мне да, сейв. А у егец тема, ари. Ара, ара, миди, рац, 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 миди. აქედა ნავებეთი მაგრად არ მივასებ. შედი, შედი, შედი. საიდან იქ? საღულ? გენიერი, მიდიგიო. დაიძაბა შეხრა მუსიკა მოჩაერთო ეს. დაფიქე, შეგიდი. პისტოლეტი, პისტოლი. ნო სკოპი. ხურხო დაუტ ბიჭო დავი კლიპეთ ნოუ სკოპი დაგ როტოკ თუ მასტი ბიჭო ეს დაკლიპეთ ჩემი მართლატო სახოლ გიო სახოლ ყვირივა მოკლედ მეგობრებო აი ამ პოინტზე დაგემშვიდობოთ თუ მოგეწონებათ აბოთა და ლაიქეთ და კომენტარეთ და შეხვდებით მომავალ ვიდეოში